Ჩვენ ქართველები ვართ აქედან გამომდინარე ოთითგანვე ჩვენში თითქოს გენეტიკურად დაგვიტვიფრეს ეს რომ ნუ გინდა უმცირესობათ მივიღოთ და გინდა უმრავლესობათ მივიღოთ ჩვენთვის მაინც მიუღებელი იქნება ეს კანონი და არ ამგონია რომ ამ კანონის მიღებით ჩვენ ევროპის ნაწილი გავხდეთ თუ ამით უნდა თუ რაღაც ევროპის ნაწილად გავხვადონ ხალხისთვის და უმრავლესი ნაწილისთვის მაინც მიუღებელი იქნება კანონი და ჩემთვისაც პირადადაც მიუღებელია. ის რაც მოხდა 17 მაისს, რამდენად არის მისაღები თქვენთვის? რა თქმა უნდა, ცემის ფაქტი და ყოველგვარი ძალადობა ჩემთვის მიუღებელია, მაგრამ არსებობს ცივილური ფორმებიც ალბათ საამისოთ, რომ ჩვენი აზრი დავაფიქსიროთ საზოგადოებაში. ის ჩემი აზრით ძალიან სწორია ანტიდისკრიმინაციული კანონი. ანუ რაც მოხდა წინა წელს 17 მაისს დაუშვებელია ჩემი აზრით და აღარ უნდა განმეორდეს არავითარ შემთხვევაში. ანტიდისკრიმინაციულ კანონს რა თქმა უნდა მე არ ვემხრობი, იმიტომ რომ ანუ თვითონ ეს არის ძალიან დიდი ცოდვა, ანუ მამათმავლობა, ეს არის სოდომის და გომორის ცოდვა და შესაბამისად არ უნდა მოხდეს ასეთი ცოდვის დაკანონება და ზუსტად ანტიდისკრიმინაციული კანონით ამას ემსახურება რომ დააკანონოს ეს ცოდვა. ვემხრობი ამ კანონს, ყოველდღიურად მისაღები არის ჩემთვის, იმიტომ რომ ანუ სექსუალური უმცირესობების დისკრიმინაცია არ უნდა იყოს არსად და რავი ევროპასთან დაკავშირებით ეს ევროპის ნაწილი ამით ვერ გავხდებით, მაგრამ კარგი არის ქვეყანაში რო არ იყოს ესეთი რაღაც დისკრიმინაცია და რავი პარადებიც არ არის საჭირო, მაგრამ რავი მაინც მოუწოდებ ხალხს რომ რაღაც სერიოზული ზედმეტი გართულებების გარეშე რო ჩაიაროს ამ ყოველდღიურობა. იგნორირება, საზოგადოებრივი აზრის, ეკლესიის იგნორირება, ძალიანად საზოგადოებრივი აზრის დისკრიმინაცია და ათიკაცია და მთელი ნახე 4 მილიონი ადამიანი ერთ და იგივე მხარი არაა და მხარი არაა 10 კაცი. 17 მაისს რომელიც ჩაშან განხორციელდა და წელს უკვე 17 მაისი ახლოვდება და თუ იგივე მოხდა, ანუ რა არის თქვენი პოზიცია? ეს სწორი იყო თუ არა? ხო, და არ იყოს სწორი, არანაირ ძალადობა არ შეიძლება და ყოველს აქვს თავისი აზრის გამოსუფება. თუნდაც ამას აგუმის სახე ქონდეს. ანუ მე ვფიქრობ, რომ კანონის მიღება ზოგადად მართებული იყო იმ შემთხვევაში, რომ ხშირად ირღვევა ამ კატეგორიის უფლებები, თუმცა თავისი უარყოფითი მხარეც აქვს ამ კანონს. ვფიქრობ, რომ მცირე დისკრიმინაციის შემთხვევაში, ან რომც არ განხორციელდეს დისკრიმინაცია, მაინც იჩივლებენ, ასე ვთქვათ, და ჩათვლიან, რომ დისკრიმინაცია ხორციელდება.